ძლიერი ხანძარი გაჩნდა ქაიროს მუზეუმის მშენებარე შენობაში, რომელიც პირამიდების სიახლოვეს მდებარეობს. მეხანძრეების თქმით, ხანძრის შედეგად არავინ დაღუპულა. ასევე არ დაზიანებულა ექსპონატები, რომელიც მუზეუმის ახალ შენობაში უკვე გადატანილია. Ახალი მუზეუმის აშენების გადაწყვეტილება ეგვიპტის ხელისუფლებამ 13 წლის წინ მიიღო, რადგან ძველი მუზეუმი ექსპონატებს ვეღარ იტევდა. Ახალ მუზეუმში უკვე გადატანილია ტუტანხამონის სამარხში აღმოჩენილი არტეფაქტები. დამთვალიერებლებისთვის მუზეუმი წლის ბოლოს გაიხსნება.